საქართველო ევროპის პოლიტიკური გაერთიანების სამიძე მიღებულ დეკლარაციას შეუერთდა დოკუმენტი გაერთიანებულ სამეფოში ბლენჰაიმის სასახლეში შეკრებილმა ლიდერებმა მიიღეს. დეკლარაცია რამდენიმე ძირითად მიმართულებას მოიცავს, რომელსაც განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ევროპის ენერგეტიკული უსაფრთხოების თვალსაზრისით. რა პოლიტიკური შეფასებები კეთდება, მანჩი გაბელია გაგვაცნობს პირდაპირ ეთერში. Summit's დეკლარაცია სამი ძირითადი პუნქტისგან შედგება, რომელსაც 50-მდე ქვეყნის ლიდერმა მოაწერა ხელი და ყველა საკითხი დაკავშირებულია უსაფრთხოებასთან, როგორც პოლიტიკური კუთხით, ასევე ენერგორესურსების კავშირების მიმართულებით, რომელიც საბოლოო ჯამში ასევე კავშირშია პოლიტიკურ სტაბილურობასთან. საქართველოს რეკომენდაციები, რომელიც აისახა დეკლარაციაში, გულისხმობს შავი და კასპიის ზღვების პროექტებთან დაკავშირებით რეგიონული კავშირების გაძლიერებას, ქვეყნებს შორის გამოცდილების გაზიარებას და პირდაპირ არის ჩაწერილი, რომ ამ პროცესში საქართველო, უკრაინა, თურქეთი, მათ შორის ბალტიის ზღვის ქვეყნები უნდა გაერთიანდნენ ერთობლივად და შეიმუშავონ საერთო სტრატეგია, რომელმაც საბოლოო ჯამში უნდა შექმნას რესურსების დივერსიფიკაცია, რაც ევროპას მოუტანს მეტ პოლიტიკურ სტაბილურობას. საქართველოს ჩართვა და ამ დეკლარაციაში კიდევ ერთხელ ცალსახად ამ საკითხის დაფიქსირება კიდევ უფრო ზრდის ჩვენი ქვეყნის მნიშვნელობას ევროპასთან თანამშრომლობის კუთხით და პარტნიორებთან კომუნიკაციის, რომელიც არის ამ პროექტებში გათვალისწინებული. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩანაწერი, რომელიც გაკეთდა ლონდონის სამიტის შემდგომ, სადაც გაზიარებული იქნა ქართული მხარის წინადადება. შავი ზღვის და კასპიის ზღვის ქვეყნები მაუნდა სისტემატიური დიალოგი აწარმოონ სუფთა ენერგიის წარმოშობის, მისი გაცვლის, მისით მომარაგების საკითხებში, სადაც საქართველოს გააჩნია რეგიონალური ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია და ეს ფუნქცია არის შესაძლებლობა, რომ იყოს ბოლომდე სრულად გამოყენებული, რაც რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის როლს გაზრდის რეგიონალური მასშტაბით და მას კიდევ ახალ ფუნქციას შემატებს. როდესაც ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები საუბრობენ დეზინფორმაციით არიან გაზერებულები და მხოლოდ ყოველებს არიან დაკავებულები, ამ დროს ქართული ოსნების გუნდი საქმეს აკეთებს ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის ნაბიჯებს გავს და სწორედ ერთ-ერთი ეს ნაბიჯი არის, რომელიც პრემიერ-მინისტრის ვიზიტით გამოიხატა. უმნიშვნელოვანესი არის საქართველოს როლი მთლიანად ევროკავშირისთვის, როგორც დაკავშირებადობის, ასევე კულტურული საკითხების გათვალისწინებით და მათ შორის შუადერეფნის როლით, რომელიც დაბრუნებული ვარ კიდევ უფრო გაიზრდება მას შემდეგ, რაც დასტაბილურდება გეოპოლიტიკური მდგომარეობა ჩვენს რეგიონში. დეკლარაციის ერთ-ერთი მთავარი პუნქტი გულისხმობს ქვეყნების საერთო პოზიციის შემუშავებას ჩრდილოვანი პოლიტიკის გავლენის რუსეთისგან მომდინარე საფრთხეებისგან თავდაცვის კუთხით და საფრანგეთის ინიციატივით, რომელიც ასევე იყო მოლდოვას ინტერესი, ასევე ასახულია ამ დეკლარაციაში, რომ უნდა იყოს საერთო პოზიცია შემუშავებული უცხოური გავლენის გავრცელების წინააღმდეგ. როგორც საფრანგეთის პრეზიდენტი აღნიშნავს, ეს არის დიდი გამოწვევა, ვინაიდან დეზინფორმაციით მანიპულირება არის პოლიტიკური იარაღი და უცხოური გავლენების წინააღმდეგ ბრძოლა არის ერთ-ერთი პრიორიტეტი ახლა ევროპის ქვეყნებისთვის.